სამშვიდობისა. პასუხი ოცნებასთან მკაცრი მითითება საქართველოს პრემიერსა და ივანიშვილის გუნდს. სპეკულაციების და უპასუხისმგებლო განცხადებებისგან თავი შეიკავეთ. ეს სახელმწიფო დეპარტამენტისა და ფაქტობრივად ჯო ბაიდენის მოწოდებაა. ვიდრე გაირკვევა ტრამპზე თავდამსხმელის ვინაობა, მანამდე ვერსიების გავრცელება არასწორია. არადა ოცნებამ უკვე იცის, რომ ტრამპს გლობალური ომის პარტიიდან ესროლეს. გლობალური ომის პარტია ამ ტერმინით გაოგნებული ჩვენი მოკავშირეები ყოველდღიურად კითხულობენ, ვის გულის ხმობს და რატომ ეძებს სულ სადღაც და მით უმეტეს მეგობრებში გამოგონილ ტრებს ოცნება. სახელმწიფო დეპარტამენტის შენიშვნის შემდეგ ირაკლი ქადაგიშვილმა დღეს განმარტება ისევ გააკეთა, თუმცა ოცნება რიტორიკას რა თქმა უნდა ინარჩუნებს. გლობალური დაპირისპირება, რასაც ჩვენ ხანდახან გლობალური ომის პარტიას ვუწოდებთ, ასეთი მძიმე ინციდენტების ალბათობას ბადებს, თქვა მმართველი პარტიის ერთ-ერთმა სპიკერმა. როგორც ჩანს, დასავლეთთან დაპირისპირება წინა საარჩევნოდაც მთავარ მიმართულებად დარჩება ივანიშვილის გუნდისთვის, რომელიც დღეს საღამოს ხრის ნახევარზე ახალ ოფისს გახსნის და სადაც სავარაუდოდ ოლიგარქი ისევ გამოჩნდება. ოლიგარქი, რომელმაც დასავლეთთან კონფრონტაციული პოლიტიკა 29 აპრილს რუსთაველის პროსპექტზე გამოსვლისას დაანონსა. ევროკავშირისკენ სვლა შეჩერებულია, სადაც ახლა თავმჯდომარე ქვეყანა უნგრეთია. პუტინის ტროას ცხენი ვიქტორ ორბანი კი ევროკავშირს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენისკენ მოუწოდებს. როგორც გამოცემა ბილდი წერს, უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა სამშვიდობო ტურის შემდეგ უკრაინის, რუსეთის, ჩინეთის, თურქეთის ლიდერებთან და შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტთან დონალდ ტრამპთან შეხვედრის შემდეგ ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს წერილი მისწერა. ის მიშელს მშვიდობის კონფერენციის შესახებ ჩინეთთან მოლაპარაკებების დაწყებისკენ და რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენისკენ მოუწოდებს. მოკლედ, ორბანი რომ პრობლემებს შექმნიდა ყველა მიცოდა, თუმცა ის მაინც გახდა ევროკავშირის როტაციული თავმჯდომარე. ამ თემებზე ვისაუბრებთ და განვიხილავთ ასევე რუსული კანონის გაუქმების შესახებ სამ სარჩელს, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში შევა. რუსული კანონი, რომლის მიღებითაც გამოწვეული პროტესტი ფეხბურთმა ოდნავ გაანელა, ახლა კი პარიზის ოლიმპიადა იღებს სტარტს. დღეს დაპირებები სპორტსმენებმა ხელისუფლებისგან ოლიმპიადაზე მიმავალ სპორტსმენებმაც მიიღეს. საქართველოს მთავრობა ოლიმპიურ ჩემპიონებს მილიონლარს, ვერცხლის მედალოსნებს 900 000, ხოლო ბრინჯაოს პრიზიორებს 250 000 ლარს გადასცემს. რაღაც თქმა უნდა წარმატება და გამარჯვება ჩვენ სპორტსმენებს, რაც შეიძლება ბევრი ოქროს მედალი საქართველოს, თუმცა ხელისუფლების გადაწყვეტილებების უკან წინა საარჩევნოდ გარკვეული პოლიტიკა იკითხება. ამ ყველაფერზე უნდა დავიწყოთ ახლა საუბარი დღევანდელ გადაცემაში და ჩვენი სტუმრები იქნებიან ალექსი ბუკა პეტრიაშვილი, პარტია დროას ერთ-ერთი ლიდერი, თამარ გუგულაშვილი, ევროპარლამენტის საპარლამენტო მრჩეველი, სანდრო ბარამიძე, საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს წევრი. ეს ток-შოუ დღის სტუმარია მენაცია გოგსაძე ვარ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. და როგორც უკვე გითხარით, ჩვენი პირველი სტუმარი არის ალექსი ბუკა პეტრიაშვილი, პარტია დროადან. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა ნათია, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობის. ბატონ ბუკა, თუ ბატონ ალექსი, როცა მოგვართოთ, ორივე შეიძლება, ხო? უნდა დავიწყოთ საუბარი იმ მძიმე ვითარებაზე, რომელიც დიდი ხანია შეერთებულ შტატებთან გვაქვს, მაგრამ ეს ურთიერთობა დიდი ხანია ტოქსიკური გახდა ქართული ოცნების მხრიდან, მაგრამ აი ესეთი სიგიჟე, რაც ამ ტრამპის თემას მოყვა, რომ იქაც უცბად იპოვეს, ვინ არის დამნაშავე, სანამ გამოძიების ფედერალური ბიურო იტყვის თავის სიტყვას და უფრო კომპეტენტური და ახლოს მყოფი საგამოძიებო უწყებები, რა ჭრილში გადაყავს და სიმძიმის რა დონეს მიაღწია ქართულ-ამერიკულმა ურთიერთობებმა, მით უმეტეს რომ ბაიდენის სიტყვებს გვიმეორებს მეთიუ მილერი. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ივანიშვილი თავის გუნდშიც კი ხსნიდა თავის პოზიციას დემოკრატიული ადმინისტრაციის წინააღმდეგ კრიტიკას ხსნიდა იმით, რომ მისი მოლოდინი არის, რომ ტრამპი მოვა და ტრამპი ამას აუცილებლად გაითვალისწინებს და დაუფასებს. ამიტომ ასე ერთულოვნად ესე დამწყრივდნენ, ეს დაგმეს
თანაგზნობას გამოუხატეს ამერიკელ ხალხს, ჩამთელობა უსურვეს, კობახიძე ფიქრები და ლოცვები არის ტრამპის და მისი ოჯახისკენ მიმართული და რა თქმა უნდა აქ შემოდის წინა პლანზე ისე ეს ყველაფერი ნორმალური იქნებოდა თავრობას პრეზიდენტს ბუნებრივია რომ მხარდაჭერა გამოეხატათ იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა არის ამერიკის შეერთებული შტატები და ის რაც მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში რა თქმა უნდა შემაშფოთებელია რა თქმა უნდა სამწუხაროა რომ სხერფლიც მოყვა ამას თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების საგამოძიებო და სპეციალურმა სამსახურებმა დაუყოვნებლივ დაიწყეს გამოძიება, დადგენილ იქნა მოკლულის ვინაობა, ახლა გრძელდება პროცესი, ამ პროცესს გაცილებით გაასწრო წინ, გამოსტილმა გამომძიებელმა მამუკა მდინარაძემ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მათ სულ ყველა მუცებ დაასკვნეს, რომ ეს არის ამ დრომდე ყველასთვის უცნობი გლობალური ომის პარტია. მინდა გითხრათ რომ ერთ ჩარტას გავაკეთებ. გლობალური ომის პარტია აი ვიკიპედიაშიც გამოჩნდა და იქ პირდაპირ წერია რომ ეს არის კონსპირაციების თეორია ქართული ოცნების ლიდერშიპის მიერ შექმნილი და იკობახიძის ფოტოა და მარიამ ლაშხის რომელიც ფრიმასონებზე თავის მასონებზე საუბრობდა. იქნებოდა ისინი შევლენ ვიკიპედიაში და შევლენ ისტორიაში ამ კუთხით რა თქმა უნდა თუმცა ბუნებრივია შეიძლება თამამად თითქოს რომ ისინი თავის საქმეს აკეთებენ ნამდვილად. აი განსხვავება ტვიტებში, ტვიცსა და X პლატფორმაზე და ინგლისურ და ქართულ ვერსიებს შორის ეს მათზე კარგად არ მეტყველებს ნამდვილად, იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ხო თუ გონიათ რომ რაღაცა წლების მერე აღმოაჩენდნენ რომ ამაში არის დიდი განსხვავება ორ ტექსტ შორის ეს შემოვიფარგლები კულტურული ფორმით გულუპრყვილობა არის მხოლოდ მაგრამ სინამდვილეში რეალურად ეს საშინაო მოხმარებისთვის ახლა ისევე ზუსტად როგორც ადრე იყო ეს ომი თუ მშვიდობა ეხლა არის გლობალური ომის პარტია რომელიც ებრძვის თელ სოფლიოში კონსერვატიული იდეოლოგიის რელიგიური ესეთი ძლიერი მსამსის მქონე პოლიტიკურ ლიდერებს და ასე შემდეგ იქვე გამოვიდა ვიღაცა მათი ერთ-ერთი მოლაპარაკე და თავი და კიდე იტყვით რომ საფუძვლიანი არ იყო ის გაფრთხილებაო ოლივერ ვარჰეისთან დაკავშირებით მოკლედ სანამ ვარჰეის საგამოძიებო სამსახურებში არ დაიბარებენ არ მოისვენებენ თუმცა ვარჰეის უდანაშაულობის სადარაჯოზე დგას საქართველოს უშიშროების სამსახურის უფროსი გრიგოლ ილუაშვილი რომელმაც თქვა რომ აბსურდია ეს ამ სიტყვებით არ უთქვავს მაგრამ რეალურად თქვა რომ არაფერ დაგვარს ადგილი არ ქონია მასაც კი უხერხულა ამის დაპრავება ეს რამდენად მუშაობს ეს მეორე საკითხია ერთი უც უნდა ითქვას ასევე რომ ეს შეიძლება ივანიშვილი ძალიან სერიოზული აკვიატებაც იყოს ეს. არ იყოს მხოლოდ პიარულად დათვლილი რომ ჩვენ სოფელ სხვაში ახლა მაინდამაინც ჩახედულები არიან და ახლა ი განიღილავენ ვინ არიან გლობალური პარტიის უკან და ომის პარტიის უკან და ვინ ებძვის ამ საქართველოს. და სოფლიოში ვინ იბძვის საერთოდ დესტაბილიზაციისთვის რევოლუციისთვის და ასე შემდეგ. ეს შეიძლება ერთი, რა თქმა უნდა, იყოს სერიოზული აკვიატება ივანიშვილის, რომ ის ისეთი მასშტაბის კაცია, რომ მას გლობალური ომის პარტია ებძვის, მას ტრამპს, ორბანს, ამერიკაშია, ხო? ამერიკაშია, რა თქმა უნდა. და მეორე, რა თქმა უნდა, მათთვის ეს ყვება ამ საზოგადოების ამ იმითი რომ რაღაცა მისტიური გლობალური ომის პარტია ამავე დროს არის შეფუთვა. ისინი ვერ იმიტომ რომ კიდე რაღაცა ხმები ჭირდებათ პროევროპული და არის მე ვიცი რომ ასეთი მაინც რომელსაც გულუპრყვილო იმედი აქვს ასევე რომ ივანიშვილი აი ხა ტრამპი მოიგებს ივანიშვილი დაალაგებს ყველაფერს ტრამპი დარეკავს ბრიუსელში და ურეკავს მეცოლას
von der Leyen's Kajak Alas, da jetzt ist so ein Schakartolisch Karaunami, was auch immer, was Europa, was ist da, Mochsen Italiens, Schäß Gude, wie da, oder Peri. Ძალიან გულუბრყვილო არის ასეთი და ხალხისთვის თვალში ნაცრის შეყრა არის. მაგრამ სინამდვილეში ისინი აი ამ შემოვლითი გზებით, როცა ახსენებენ ლიბერალურ ფაშიზმს და ხო, აი როდესაც ამბობენ, რომ აი აცთა ტრამპს და მოხთა ლიბერალიზმს და ასე შემდეგ, გვერდიდან მოლაპარაკე თავებით ასე ურტყავენ დემოკრატიულ ადმინისტრაციას, ასე ესხმიან თავს ამერიკის შეერთებულ შტატებს, შტატებში მოქმედ ხელისუფლებას, ასე ესხმიან თავს ევროპულ კავშირს, ცალკეულ ქვეყნებს და ევროპული კავშირის ლიდერებს. ოღონდ იმიტომ რომ ეს პირდაპირ არ თქვან, იმიტომ რომ რაღაცა რაოდენობა მარტო ამის მოდიში ამ გამოთქმისთვის ამის გადამყლაპავი აუდიტორიაც არ ყოფნით, მარტო ეს მათ ჭირდებათ ის ელექტორატიც, რომელმაც ასე უნდა იფიქროს, რომ აი ხო ყველაფერი რამდენიმე თვეში ყველაფერი დალაგდება და ისევ დაუბრუნდებით ევროკავშირის გზას და ასე შემდეგ. ამიტომ ასე ღიად არ ესხმიან თავს. შეიძლება ამ საღამოს ეს მთელი ეს ჩემი თეორია ჩამოამსხვრიოს ვიძინა ივანიშვილმა, თუ ის გამოვა საერთოდ გამოჩნდება ისევ ასპარეზზე. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ივანიშვილმა ეს თვითონ იცის, მაგრამ 29 აპრილის გამოსვლის შემდეგ ამერიკელებს, ევროპელებს, დასავლურ დემოკრატიებს რეალურად საბოლოოდ ჩამოუყალიბდათ ივანიშვილის მიმართ დამოკიდებულება. მათი მხრიდანაც გარკვეული გულუბრყვილობა იყო, გულწრფელად რომ გითხრათ, მაგრამ მას მერე, რაც ივანიშვილი გამოვიდა და ის ავაცახსენებელი გამოსვლა ჰქონდა, აი იქ უკვე მართა წითელი ხაზები გადაიკვეთა და მეორე დღეს უკვე პრემიერ-მინისტრმა, თავრობის ამ თავრობის პრემიერ-მინისტრმა ყობახიძემ პირდაპირ დაადანაშაულა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი. აქაც ერთი საინტერესო მომენტია, რომ ეს ხო მიმართული არის ამას, ხო იციან, რომ ისმენს ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამისი უწყებებიც ადმინისტრაციას და ყველა. გავიგერო, სადღაც შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ ყოფილ ელჩზე ლაპარაკი შეიძლება, მაგრამ ყოფილი ელჩია ყოველთვის, ყოფილი მოქმედი და მომავალი ელჩები პირდაპირ ასრულებენ 10 დედაქალაქების ინსტრუქციას, ანუ ამერიკის შეერთებული შტატები დაადანაშაულეს სახელმწიფო გადატრიალების მოწყობის მცდელობაში და აქ მეორე ფრონტის გახსნის მცდელობაში. ასე რომ შეიძლება რა გახულ კარს ვიღმა, მე უხსნიდნენ და ეუბნებოდნენ, რომ არა, ეს ჩვენში დამხმარებისთვის გჭირდებოდა და ამით ანეიტრალებდნენ და აგვარებდნენ სიტუაციას. არა, ვერ გვარდება ეს, მე ძალიან კარგად მახსოვს სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს ობრაიენის შეფასებები. მან სიტყვა შოკიც იხმარა, გაოგნებული სახე და შოკის მომგვრელი იყო ეს ყველაფერი და კოპახიძე მერე თქვა, რომ მას 30% გავაცანით და მოვითხარით, იმიტომ რომ ეს ძალიან საშიში ინფორმაცია და 100%-ს ვერ ვეტყოდით ვერცერთ შემთხვევაშიო. არ არის ეს ამის მცდელობა, რომ აი ეს უთხრან, რომ ჩვენ ეს არჩევნებისთვის გჭირდება და შიდა მოხმარებისთვის, არც ესეთი უგონოები არიან რეალურად. მათ იციან, რომ ამ კამპანიას უნდა მიაწვენ. უბრალოდ ყველაზე დიდი შეცდომა ივანიშვილის არის ის, რომ ის ფიქრობს და თვლის, რომ დამილაგებია ადრეც, გადავაგდე ელჩის ამბავზე, გადავაგდე საპროპორციულ არჩევნებზე, შაჰ-მიშელის დოკუმენტის სული აცხონოს და ისიც მოვისროლე და ყველაფერი შემჩა. ამ რუსულ კანონსაც შემარჩენთ, მივიღებ და თუ ამას მერე გავაგრძელებთ business as usual, მერე არჩევნებსაც ისე ჩავატარებ შედარებით ნორმალურად. თუ არა, იქვე გამოდის მიქანაძე, რომელიც ამბობს, რომ კვლევა ჩაატარეს უზარმაზარი და აღმოაჩინეს, რომ რაღაცა რაოდენობა და პროცენტულად არასამთავრობო ორგანიზაციებს ზოგს ვებგვერდიც არ აქვს, ზოგს გამოქვეყნებულიც არ აქვს და აეკ იმალება ის მილიონები.
ნათია, ნახეთ რაღაცთან გვაქვს საქმე. ადრე არ ხდებოდა ეს. ახლა უკვე ევროპულ კავშირს დამარცვლით უწევს იმის მოყოლა ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ თუ 46 მილიონი ევრო დაიხარჯა სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებაზე და მხარდაჭერაზე, 11ჯერ მეტი 500 რაღაცა მილიონი ევრო დაიხარჯა სახელმწიფო ინსტიტუტებისთვის გადახდილი თანხებით. ძალიან კარგი საქმეების თუ ეს უფასოვნად მოახმარეს, რა თქმა უნდა, და სრულად პროექტების განხორციელებისთვის, რეფორმების განხორციელებისთვის, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისთვის და ასე შემდეგ. ევროპულ კავშირს უწევს და ამერიკის შეერთებულ შტატებსაც ამისი დამარცვლა, რომ რამდენი გაკეთებული, იმიტომ კი არა რომ აყვედრიან და ამადლიან ვინმეს რამეს, ეს ქართველი ხალხისთვის გაკეთდა რეალურად. უბრალოდ ქართული ოცნების პროპაგანდაში არ ჩაიკარგეს ეს ყველაფერი. ქართული ოცნების პროპაგანდაში იკარგება ეს ყველაფერი და არის ამისი გაუფასურების, გაუბრალოების მცდელობა ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან, იმიტომ რომ მათ აღებული აქვთ ეს გეზი. ირაკლი რუხაძემ ალბათ ნიადაგიც მოსინჯა. შეიძლება ცხადია, რომ ეს ივანიშვილისგან აქვს ეს მოსმენილი. მინდა და ამ თემის წამოწევა და ბარემ მოვისმინეთ რუხაძის ეს. რუხაძის ეს განცხადება და მინდა რომ გთხოვოთ მოკლედ შევაფასოთ და მე ჯეი დივენსეც მინდა ის სიტყვა მოვასწროთ. თუ შეიძლება რუხაძის განცხადება ვნახოთ, ირაკლი რუხაძე, რომელიც არის ახლა რაც თავარია ტვ-იმედის დამფუძნებელი და მფლობელი, რას ამბობს ის ევროკავშირზე და ევროპულ გზაზე. ჩვენ ახლა ავიღეთ და ეს რაღაცნაირად გავაფეთიშეთ, ვაფეთიშეთ ყოველ შემთხვევაში. ამას აკეთებს ოპოზიცია უკვე ღიად, მე მგონი, დასავლეთის მხარდაჭერით და სამწუხაროდ ქართული ოცნება არის იმ პოზიციაში, რომ ეს პასუხობს და ასევე ვითომ მისთვისაც უაღრეს მნიშვნელობას აკეთხია და ამაზე არის გადატანილი მთელი ყურადღება ჩვენი ქვეყნის. თან ეს ხდება იმ პირობებში, რომ როგორც ვთქვი, ეს არის აყვანილი რაღაცა საკრალო დონეზე, აი დოგმატის დონეზე, იმიტომ უნდა გავაგებოთ, რომ წერია კონსტიტუცია. ჯერ დაწერილი კონსტიტუცია საერთოდ სისულელია, მე თუ მკითხო და უნდა ჩაგვეწერა სხვა ისა რა უნდა ესეთ რაღაცებს კონსტიტუციაში, რომ ეს რაღაც მუდმივი დოკუმენტია. აი ორმაგი სტანდარტი თვითონ არის ამერიკის მოქალაქე ირაკლი რუხაძე. მაშინ დათმოს ამერიკის მოქალაქეობა და ისე ილაპარაკოს. ჯერ ერთი ამას მაინც არავინ არ მოუსმენს, ახლა სულხან საბადან დაწყებული ჩვენი ის ეროვნული იდენტობა დასავლეთთან იყო დაკავშირებული და თურმე კონსტიტუციაშიც არ უნდა ჩაგვეწერა. რა თქმა უნდა, ესეც თვალში ნაცრი შეკრა არის საზოგადოებისთვის, რომ დოგმატურად კონსტიტუციამდეც საქართველოში ყოველთვის ბევრ ევროკავშირის წევრ, უკვე მოქმედ წევრ ქვეყანაზე უფრო მაღალი იყო და ნატოს წევრ ქვეყანაზე უფრო მაღალი იყო მხარდაჭერა საქართველოს ყოველთვის 2000-იანი წლებიდან მოყოლებული, ყოველთვის იყო მზარდი 60%-ს ქვემოთ. არასდროს არ ჩამოსულა ყველაზე კრიტიკულ მომენტში ნატოში გაწევრიანების მსურველთა რაოდენობა და 70%-ს არასდროს არ ჩამორჩენია, ჩამოცილებია ევროპულ კავშირში გაწევრიანების სრულთა რაოდენობა. ანუ შეგვაჩვია ნიადაგი იმოძებნა, რომ არჩევნების მერე ამას ვიზამ. ამას ჭირდება კონსტიტუციას თუ მიადგებიან, ცხადია, ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, საკონსტიტუციო უმრავლესობა არ ყავთ, მაგრამ ეს აი ესეთი გზავნილიც გამოვიდა და არც ექნებათ მომავალში 30%-ის პარგლებში აქ ახლა და მან გონია რომ კიდე უფრო სწორედ დარწმუნებული ვარ კიდე უფრო მეტად შეუმცირდება რას მეરે რაც კიდე უფრო მეტი წნეხი იქნება საერთაშორისო თანამეგობრობიდან და მეტი მუშაობა ექნება ოპოზიციურ სპექტს საზოგადოებასთან და მოქალაქეებთან ყოველდღიურ რეჟიმში მაგრამ ეს არის ესეთი ნიადაგის მოსინჯვა და გარეთაც გზავნილების გაგზავნა რომ თუ რამეა ჩვენ ამაზეც ვარს ვიტყვით არ არის პრობლემა ყოჩაღები ვართ ამიტომ ჯობია ჩვენთან დაიჭიროთ ისევ საქმე ეს ჯერ კიდევ არის რაღაცა ეტაპამდე და პერიოდამდე რაღაცა ვაჭრობის რეჟიმში აი როდესაც ნატო სპეციალური წარმომადგენელი აცხადებს რომ მოუწოდებს რომ დააჩქაროს
საქართველოს რეფორმების განხორციელება დიდი ბოდიში, მაგრამ რომელი რეფორმების განხორციელება უნდა დააჩქაროს, როდესაც ის არაფერს არ აკეთებს და რასაც აკეთებს, ყველაფერს მავნებლობს. მას აქვს ისეთი გადაწყვეტილებების, საკანონმდებლო გადაწყვეტილებების პაკეტი, რომელიც ვერც ნატოში და ვერც ევროპულ კავშირში ჩვენ მომავალს ვერ მოგცემს, თუ ისეთ შემთხვევაში და ქართული ოცნების პირობებში არა მარტო ამ კანონის გაუქმება არ გაუქმები, დაუშვათ და სასწაული მოხდა და საკონსტიტუციო სასამართლომ შეაჩერა ან გაუქმა, არა ქართული ოცნების ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში უნდა იცოდეს მოქალაქეებმა, როცა ამ არჩევანს გააკეთებს 26 ოქტომბერს. მომავალი და პერსპექტივა ღირსეული ცხოვრების, აი ღირსებაზე რო აკეთებენ აქცენტს, ღირსეული ცხოვრების მომავლის შანსს წაერთმევათ მათ შვილებს და მოუწევთ ემიგრაციაში, მერე აი ისევე მორიგ მილიონად მოუწევთ გაქცევა და არა ლეგალურად იქ სამუშაოს, როცა შეგვიძლია რომ ვიყოთ ევროპული კავშირის კანდიდატი ქვეყნები და ქვეყანა ვიაროთ გზაზე გაწევრიანებისკენ, გავხსნათ მოლაპარაკებები და კონდეს ეგ შემოსავლები, პენსიები და სიკეთეები აქ საქართველოში. 20 წამი. დიახ. 20 წამი ხოლმე. ჯეიმს დევიდ ვანსი, პრეზიდენტმა ბაიდენმა ძალიან საინტერესო შეფასება გააკეთა, ერთი სიტყვით 20 წამი არ ჭირდება მაგას, კლონია, ახალგაზრდა, ენერგიულია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ არჩევნების შემდეგ რიტორიკა როგორი იქნება და ქმედებები როგორი იქნება, არავინ არ იცის. სინამდვილეში და ბოლოწინა დადებას ვიტყვი, იმის ილუზია ნუ ექნება, ნუ რას დროს ნუ ექნება აი პოტენციურ ივანიშვილის ამომრჩეველს, რომ ივანიშვილი ტრამპთან დაალაგებს ურთიერთობებს და ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან ძალიან ცდები თამაში, იმიტომ რომ დიდი ხანი ვერ და არ მოიცლის კონკრეტულად ივანიშვილისთვის დონალდ ტრამპი და როცა მოიცლის, ჯობია არ მოიცადოს, იმიტომ რომ ჩინეთთან სტრატეგიული ხელშეკრულების გაფორმება ჩინეთის კომუნისტურ პარტიასთან სხვანაირად იქნება აღქმული იგივე დონალდ ტრამპისთვის, თუ ის გახდება პრეზიდენტი. ძალიან დიდი მადლობა ბუკა პეტრიაშვილი, პარტია დროას ერთ-ერთი ლიდერი, ბევრი თემა ქონდა მასთან გასავლელი და რაღაც ქონდა დიდხანს დავიტოვეთ. მადლობა მას საინტერესო საუბრისთვის, იმიტომ რომ გვიწევს ძიმე თემების განხილვა, ურთიერთობები შეერთებულ შტატებთან, ურთიერთობები ევროკავშირთან, რომელიც როგორც ევროკავშირის ბოლო სამიტის დოკუმენტში წერია, ამ ეტაპზე საქართველოს წინსვლა ევროკავშირისკენ არის შეჩერებული. დღეს შეიკრიბა ევროპარლამენტი, სადაც იყო საუბარ და პირველი დამტკიცება ება მოხდა, რობერტა მეცოლა ისევ აირჩიეს პრეზიდენტად, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ახლა ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის პოსტს 6 თვით უნგრეთი ფლობს, რომელიც ქმნის პრობლემს. ამ თემებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი თამარ გუგულაშვილთან, ევროპარლამენტის მრჩეველი, მზადარის რომ უპასუხოს ჩვენს შეკითხვებს. მივესალმები თამარს, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმები ნათია, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მოკლედ ძალიან შესავალი გავაკეთებენ რომ ძიმე ფაზაში ვართ ყველა მიმართულებით ევროკავშირთანაც, ნატოსთანაც, მაგრამ ვითარებას კიდე ამძიმებს ის, რომ ვიქტორ ორბანი არის ახლა თავმჯდომარე ქვეყანა, რომელიც ითხოვს, რომ რუსეთთან დაიწყოს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა. ეს საქართველოსზე დავიწყებდეთ საუბარს, თუ შეიძლება ეს თემა რომ შემოვიყვანოთ ჩვენს დისკუსიაში. აი, რას ნიშნავს ახლა ევროპულ მოედანზე პუტინის ტროას ცხენის ეს ცვლები? დიახაზე პირველ ნიშნავს იმას, რომ ორბანი მიდის ისე აღწელებს თავის გზას, ასე ვთქვათ, რომელიც უკვე წარმოაჩინა მან და ყველამ იცოდა, რომ იგი მაინც არის მომხრე იმის, რომ ევროკავშირმა შეწყვიტოს უკრაინის აქტიური მხარდაჭერა და რუსეთთან გამონახოს ყველანაირად, ასე ვთქვათ, შეთანხმდეს რუსეთთან. სწორედ აი ეს ნაბიჯები, რაც ორბანმა გადადგა, ღია ნაბიჯები, რომ როგორც კი მანისტა ქვეყანა მიიღოს მორიგი თავმდებარეობა, იგი წავიდა უკრაინიდან, შემდეგ რუსეთში, შემდეგ ჩინეთში, ძალიან ცუდად იქნა აღქმული, რა თქმა უნდა, რუსეთში მისი პარტნიორების მიერ, იმ 26 დანარჩენს სხვა ქვეყანაში, თუ არა 25-ში მაგალითად. და როგორც იცით, არა მარტო გადაწყვეტილება იქნა გამოტანილი, რომ უნგრეთი აღარ ჩავა ევროკომისიის არც ერთი კომისარი და აი ამ 6 თვის განმავლობაში, რაც უნგრეთს აქვს,
ახლა პრეზიდენტობა თავმჯდომარეობა მორიგეობითი. ყველა ეს კრებები რაც წარდება ხოლმე, მომაზად მსაჯულებელი სხვადასხვა პოლიტიკებზე გადაწყვეტილების გამოსატანი, აი ამ კრებებთან დაკავშირებით ევროკომისია გააგზავნის მხოლოდ შედარებით დაბალი რანგის უბრალოდ ფუნქციონერებს, რომლებიც ასე ვთქვათ ტექნიკურ მონაწილეობას მიიღებენ იმ კრებებში, მაგრამ არ წავლენ პოლიტიკური ფიგურები და სანქცირებას უწევს მეტყვას ორბანს და აჩვენებენ მსოფლიოს, რომ ორბანი არანაირ მხარდაჭერას არ ფლობს თავისი კოლეგებისგან და განსაკუთრებით. თამარ, რამდენ შეიძლებოდა ამ ყველაფრის თავიდან აცილება პროცედურულად? მესმის, რომ როტაციული თავმჯდომარეა, მაგრამ ხომ ყველამ კარგად იცოდა რა ტიპის ძალიან დიდ საფრთხეებს და პრობლემებს შექმნიდა, ისე როგორც ნატოში, ასევე ევროკავშირში. ორბანი ვერ შექმნის ძალიან დიდ საფრთხეებს, სწორედ იმიტომ მას დაუშვეს ეს და გამშვიდებით, იმიტომ რომ მისი ეს მორიგეობის თავმჯდომარეობა შეიძლება რეპუტაციას ასაყენებს, რა თქმა უნდა, მასშტაბით ჩინეთში ჩადის და თვითონ პუტინთანაც ჩადის უფრო კიდევ უარესი. არის რეპუტაციული ზიანი, მაგრამ თქვენიცით, რომ განაცხადა ერთ პიროვნულად ევროკავშირმა, რომ მიდი ევროკავშირს არ წარმოადგენებს, არანაირ მანდატი არ ქონდა და მან ვერ გაბედა, რომ მეთქვა, რომ მიდი ევროკავშირს წარმოადგენდა. გარკვეული ზიანი მიაყენა უფრო თავის თავს, უფრო კიდევ უფრო ანტაგონიზმი გააკეთა თავის საკუთარი სხვათან დანარჩენ ლიდერებთან, კოლეგებთან, უფრო სწორედ ზიანი მიაყენა საკუთარ ქვეყანას, იმიტომ რომ თქვენში 20 მილიარდი ფართი შედას დაბლოკილი აქვს, მაგრამ ეხლა უკვე არანაირი მაღალი დონის შეხვედრები აღარ იქნება, აღარ ჩავლენ თვითონ საგანსაკუთრებულ მინისტრები. დღეს იყო წორ გარკვეული რაღაცა კონფერენცია, სადაც 6-მა მინისტრმა უკვე მათმა კოლეგამ ევროპელებმა და არ ჩავიდნენ უარესად. ასევე არის 63 ევროდეპუტატის მიერ დაწერილი უმკაცრესი წერილი, რომელიც წინაპირას ცირკულირებდა, სადაც ისინი მოუწოდებდნენ ევროკავშირს, რომ ორბანის ყველა, ასე ვთქვათ, ყველა დაგეგმილი აი კოფი იქნება მაღაზიის კონფერენცია თუ სამიტი ბოიკოტირება მოხდარიყო. ანუ ეს იგი ევროკავშირს ვერ დააზიანებს, იმიტომ რომ ევროკავშირის გადაწყვეტილებები მის დონეზე არ მიიღება. მიიღება ევროკომისიის და ევროპული საბჭოს დონეზე, სადაც მას არ აქვს უმრავლესობა, თქვენით დანარჩენ 25 მინისტრი მის სულეც აწარმოებდა პოზიციას. თამარ, ერთი რამ მინდა დავაზუსტო. დღეს რა ინფორმაციაც გავრცელდა ბილთან ინტერვიუ და არა მარტო რადიო თავისუფლებაც წერდა, ორბანმა შარლ მიშელს წერილი მიწერა და იქ ჩინეთთან და რუსეთთან ურთიერთობების დალაგებას თხოვს. ანუ დღეს ორბანს მიშელთან და ევროკავშირის მაღალი თანამდებობის პირებთან აქვს ეს წერილობითი ურთიერთობა და იმიტომ რომ იცის რომ მიიღებს უარს, ამიტომ საჯაროს ხდის რომ გამოჩნდეს რომ თითქოს რაღაც ინიციატივები აქვს. სწორად გავიგე და სწორად მესმის? როგორ არის იცით, დავაზუსტებდი ამას. მან მისმა საგარსაქმო მინისტრმა მიიღო მოწვევა ორმიშელისგან და ასე თქო დაიბარეს მის საგარსაქმო მინისტრი და ელჩი აქ რუსეთში, რომელიც არის პერმანენტული წარმომადგენელი, მოდი წარმომადგენელი უნგრეთის და მოსხოვეს ოფიციალურად აიხსნა, რატომ დაზიოდა იგი მოსკოვსა და ჩინეთში და რატომ აფიშირებდა აი ამ მომენტში, როცა გახდა თავად უნგრეთი ევროპის მორიგე თავმჯდომარე ქვეყანა, რატომ წავიდა იგი მოსკოვში და რატომ წავიდა იგი ჩინეთში და რაზე ილაპარაკა, მოითხოვეს პასუხი. აი ამის საპასუხოდ ორბანმა დაწერა წერილი, რა თქმა უნდა, მას 92 მინისტრები დაეხმარნენ. ახსნა განმარტება ჩააბარა, ქართულად ესე ითქმება, ახსნა განმარტება ჩააბარა სხვა დანარჩენ ლიდერებს, სადაც ხსნის, რომ აუცილებელია, ანუ ევროკავშირმა აღარ მიმართოს აი ბოიკოტის რეჟიმს რუსეთთან და ჩინეთთან, გააგრძელოს მათთან საუბარი და უფრო სწორედ აღადგინოს ურთიერთობები და დაიწყოს მშვიდობაზე საუბარი. რაზეც მათ უმკაცრესი კრიტიკა მიიღეს. შარმიშემა შეკრება ეს 27 ქვეყანა და აქ იყო ამაზე რამდენიმე წლის წინ იყო სწორედ ეს შეკრება, სადაც ორბას მოუწია თავი გაემართლებინა სწორედ მაგ წერტილს. და რატომ არ მოხდა მაგალითად ორბანის ხმის უფლების ჩამოთვლა, მის ბლოკირება პირველი ლისის დაუბრუნებით, ეს შესაძლებელი იყო საცხოვრებელი იყო 3-4 წელია აი ამ ჩვენი ტრაქტატის მეშვიდე პუნქტის ამოქმედება ბოლომდე ამოქმედებული, ერთო სანქცირებულია უნგრეთი, დღეს ამდენი მილიარდია გაყინული მათთვის, მაგრამ ეს ბოლო მომენტი რომ რატომ იმიტომ რომ პრეცედენტული იქნებოდა там ყველა დანარჩენი წერი თანახმა არ იქნებოდა მაგისტრს დაუყოვდეთ სულოგეთის ფიცოს, ხო? ფიცოი ფიქრებს ეხარო ორბანი, თქვა გავაგდეთ
ასე ვთქვათ, მაგიდიდან შეიძლება მეორე მე ვიყო. და ეს ამიტომ შეიძლება. ამიტომ იყო აი ეს შვიში და ბლოკირება, რომ მოდი იქნებ მიცეთ ეს თავმჯდომარეობა, მაინც ის ვერაფერს ვერ მოახერხებს ამას შეცვლის, მაინც ევროკომისიის, ევროპარლამენტის და სხვა ლიდერები უნდა დაინიშნონ, მათ არაფერი სხვა. ესე განსაკუთრებული ცნობილი სამიტები და დიდი გადაწყვეტილებები IMF-ის გავლობაში პოლიტიკის წვლილების არ არის, იმიტომ რომ ჯერ უნდა შედგეს ახალი ევროკავშირის ლიდერშიპი და აი ამიტომ ყველამ ასე ვთქვათ ჩათვალეს შეიძლება და ისე მოგვანი დაეწყობინა, თუმცა შვიდი დღის მერე ნახეს რომ მან ისე იარა მოსკოვში და ვაჩინეთში, რომ ეს ხალხი პირდაპირ გაოცებული დატოვა, იმიტომ რომ არ ელოდნენ აი ასეთ ნაბიჯებს და მოუწია შემდეგ სხვათაშორის აი მასთან განმარტებების ჩაბარება და ახლა სხვათაშორის პირობა დადო, რომ მეორედ აღარ გააკეთებს გაუფრთხილებას კოლეგების ასეთ ვოიაჟებს. ნახოთ, რას გააკეთებს ორბანი, მაგრამ ახლა გადავიდეთ საქართველოს თემაზე, დაპაუზდა ეს საკითხი. იქამდე ვიდრე 26 ოქტომბერს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი შეიცვლება. ამ ეტაპზე იყო კუბილიუსის მოწოდებაც წერილით, რომ ქართულმა საზოგადოებამ და პოლიტიკურმა სპექტრმა ოპოზიციას მიმართა და ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ მოვიდეს ხელისუფლება, რომელიც ცხრა ნაბიჯსაც შეასრულებს და რუსულ კანონსაც უკან წაიღებს. ეს რაც ოფიციალურად ზედაპირზე დევს, მაგრამ აი დახურულ კარში ხო რა ტიპის საუბრები მიმდინარეობს ახლა ევროკავშირში, რანენ პოზიტიურად, ან უბრალოდ იმედის მომცემი შეიძლება იყოს ეს არჩევნები მათთვის და თვითონ ასაპირებენ რომ ქართულ ხალხს დაეხმარონ. აი ხომ არ შეგიძლიათ რამე დამატებით გითხრათ ამაზე? დიახ, ყველა ელოდება, როგორც მომისმენთ, რომ ოქტომბრის არჩევნებმა წაიაროს ისე, რომ ქართულ ხალხს მიეცეს საშუალება თავისუფლად გამოხატოს საკუთარი არჩევანი და განსაკუთრებით დიდი ინტერესი არის იქით, თუ როგორ იქნება ეს საარჩევნო პერიოდი, მოხდება თუ არა აი ამ რუსული კანონის ამოხმედება ტონეზე, რომ ხელი შეიშალოს არასამთავრობო ორგანიზაციებს და თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციებს ამ არჩევნების დაპირებისთვის. აი ამაზე არის ფოკუსი და რა თქმა უნდა ელოდება ევროკავშირი და განსაკუთრებით ის ევროპარლამენტი, რომელიც ახლა შედგა, აქტიურად ჩაერთვება, დარწმუნებული ვარ, სექტემბრიდან თუ აგვისტოს და ბიჭუმეტეს დღეს აირჩიეს რობერტა მეცოლა სახალხო პარტიიდან, მან ისევ გადაიბარა ეს პოსტი, რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიტიკა ამ მიმართულებითაც არ შეიცვლება. არა, საგარეო პოლიტიკა და განსაკუთრებით საქართველოს პოლიტიკა არ შეიცვლება. სამწუხაროდ ალბათ დღევანდელი საქართველოს მთავრობისთვის, მაგრამ იგიჩით რომ მაგალითად ბორელის პოსტზე ევროპარლამენტი დღეს აირჩია მეცოლა, შედა ხვალ უნდა აირჩიოს ვონ დერ ლეიენი ევროკომისიის პრეზიდენტი, მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ევროპარლამენტი კიდევ შეიკრიბება, ეს იქნება სექტემბრის პირველ რიცხვებში, სწორედ მაშინ აირჩევენ დანარჩენ ევროკომისარს და ამ შემთხვევაში საინტერესო არის დაია კალასის არჩევა, რომელიც დღეს უკვე დადო გადადგომის უმცირესობის საბუთი, ძიახადაც ემზადება, რომ ჩაიბაროს, გადაიბაროს ბორელისგან ეს საგარეო საქმეთა სერვისი კავშირის. სწორედ აი მე მაგალითად პირადად მოგზაურობას მინდა დავკავშირო ორგანიზა ერთელი აჟიტირება იმას, რომ კაია კალას მოდის ევროკავშირის დიპლომატიის სათავეში და მან გაყოლა ჩაატარეს ეს ოპერაცია, ასე ვთქვა, პუტინის მოსახლეობის გამისწინაშე და აღწერა, რომ მართალია კაია კალას მოდის, მაგრამ მე მაინც ჩემი მინდა რომ მოგისმინო, მინდა რომ ჩემი პოლიტიკა იყოს ის, რომ ევროკავშირმა შენთან ისევ საუბარი გააგრძელოს. რადგან იცის, რომ კაია კალასი არის ძალიან დიდი ხარდამჭერი უკრაინის და პუტინის სპეციალურ გამოცხადებული პუტინის რეჟიმს აქვს მასზე დაცემული და ეს ორდერი ძენაც ანტირუსულ პოლიტიკოსად აღიქმება. ამიტომ აი ეს ადამიანები უნდა აირჩიოს ევროპარლამენტმა, ხვალ უსულო ვერლეიენ და შემდეგ მისი ტანდემი ტრიო აირჩიოს სექტემბერში კაია კალასი და დაინიშნება ასევე შარმიშელის პოსტზე პორტუგალიელი კოსტა ანტონიო კოსტა, მაგრამ ეს მოხდება ოქტომბერ-ნოემბერში, ანუ აი ეს პოსტი შარმიშელის ჯერ ისევ შარმიშელის იქნება ნოემბრამდე, მანამდე დაკომპლექტება კომისრები, ევროკომისრები და კაია კალასის გარდა მისი ხელქვეითი კომისარია კიდევ ერთ-ერთი საინტერესო საქართველოს ესტრა გაფართოვების კომისარი, რომელზედაც ვიცით რომ უნგრეთს აღარ ექნება ევროკავშირმა ეს გაკოცნის კარგად შეისწავლა და ნახა რომ უნგრეთს ესეთი სტრატეგიული პოსტი აღარ უნდა მიეცეს და ასეც იქნება
დარწმუნებული ვარ, საქართველოს რაც შეეხება ევროკავშირში აქ პოლისებში რაზე არის საუბარი, ეს არის იმაზე საუბარი, რომ მოხდეს ძალიან დიდი ფოკუსირება ევროპარლამენტის თუ სხვა ყველა სტრუქტურების მიერ საქართველოზე, აი ამ წინა საარჩევნო პერიოდში და განსაკუთრებით ოქტომბრის თვეში, რა თქმა უნდა, იქნება თუ საქართველოს თავება მარდაბლოკად დამაკვირვებელი მისიები ევროკავშირის მხრიდან და სხვა ალბათ საერთაშორისო ინსტიტუციების მხრიდან. და ყველანაირი ფოკუსი კეთდება საქართველოს არასამთავრობო სექტორის და დამოუკიდებელი მედიის მხარდაჭერისზე. აი ამაზე ძლიერად ხდება ფოკუსი, ასე რომ ძალიან კარგი. კავშირი არ მიატოვებს თავისუფალ საქართველოს, ეს ნამდვილად აშკარაა. ძალიან დიდი მადლობა თამუნა, თამარ გუგულაშვილი გვესაუბრებოდა ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში. როგორც ყოველთვის, მას აქვს ძალიან საინტერესო და ამომწურავი ინფორმაცია. ვემშვიდობები თამარ გუგულაშვილს და რუსული კანონი, რომელიც განსაკუთრებულ პრობლემებს ქმნის და სწორედ რუსული კანონი ხერგავს ევროკავშირისგან მიმავალ გზას, რამდენად შეიძლება ამ ყველაფრის განეიტრალება. ახლა სამი სარჩელი შედის საკონსტიტუციო სასამართლოში, მათ შორის ერთ-ერთი არის არასამთავრობო სექტორი. და ამიტომ მოვიწვიეთ სანდრო ბარამიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. დიდი მადლობა მას სტუდიაში სტუმრობისთვის. ბატონ სანდრო, რა პერსპექტივას ხედავთ, პირდაპირ კითხავთ, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიუხედავად იმისა, რომ ამ ორგანოში არიან პასუხისმგებლიანი პროფესიონალი ადამიანები, ისინი ვერ ცვლიან იქ პოლიტიკურ ამინდს და პოლიტიკური გადაწყვეტილებები მიიღება. აი ამდენად რამდენად შეიძლება გქონდეს კონკრეტული შედეგი სიმედი? Ну, ხა, იმედი გვექნება თუ არა, ეს ცალკე საკითხია. მთავარი არის ის, რომ არსებობს ამისთან სამართლებრივი დაცვის საშუალება, რომელიც უნდა გამოიყენო ყოველთვის. Да, თუ არ იქნება, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული ჯეროვანი და სამართლიანი გადაწყვეტილებები, ეს იქნება მისი პასუხისგებლობა. ჩვენ ისხრივ რასაკვირველია ამას გავაკეთებთ, უახლოეს დღეებში შევიტანთ სარჩელს, სადაც ძალიან კაფეოთ და საფუძვლიანად იქნება დასაბუთებული, რომ ეს რუსული კანონი მთლიანად თავიდან ბოლომდე მისი სულისკვეთებით, მისი თითოეული ნორმით ფეხქვეშ თელავს, უბრალოდ კი არა წინააღმდეგება, ფეხქვეშ თელავს ადამიანის ძირითად უფლებებს, რომელსაც უზრუნველყოფს საქართველოს კონსტიტუცია და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალი, და ასევე მიმართავთ შუამდგომლობით, რომ მანამდე სანამ საკონსტიტუციო სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას ამ სარჩელზე, შეჩერებულ იქნას ამ კანონის მოქმედება. ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო. ამასთანავე მინდა განაცხადო, რომ პრეზიდენტმა უკვე შეიტანა თავის ხრილ ასე ვთქვათ კონსტიტუციური სარჩელი, და ეს არა მხოლოდ დიდი პოლიტიკური და მორალური ღირებულების მქონე აქტია, არამედ მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც, რომ პრეზიდენტს განსხვავებით ჩვენგან, საქართველოს მოქალაქეებისგან, აქვს უფლებამოსილება, რომ გაასავჭიროს ეს კანონი კონსტიტუციის არამხოლოდ ადამიანის უფლებების თავთან მიმართებით, არამედ კონსტიტუციის 78 მუხთან მიმართებით, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, ეს რომ არა აქვს ამის უფლება 78 მუხთან. Ну, ორგანული კანონი კონსტიტუციური სასამართლოს შესახებ არეგულირებს ამ საკითხს, თვითონ კონსტიტუციას არეგულირებს და უფრო დეტალურად ორგანული კანონი საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ, და იქ არ არის, ასე ვთქვათ, იქ საქართველოს მოქალაქეებს გასაჩირება ნორმატიული აქტის შეუძლიათ მხოლოდ კონსტიტუციის მეორე თავთან, ადამიანის უფლებების თავთან მიმართებით, და ყველა სხვა საკითხთან მიმართებით საქართველოს მოქალაქეებს ამის უფლებამოსილება არ გააჩნიათ. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ პრეზიდენტს, რომელსაც გააჩნია ეს უფლებამოსილება, რომ 78 მუხთან მიმართებით დაეყენებინა ამ რუსული კანონის კონსტიტუციურობის საკითხი, მან ეს გააკეთა, და ამიტომაც არის ეს ძალიან მისასალმებელი და სწორი აქტი.
Բատոն Սանդրո, անու շեից զեպար, ում շե չերեպիս մեկանիզմ ամդե մի միտետ իմիտ օմրոմ կարտուլի ոտցնեմը, կանիստիս ձալիանդից զեծ ոլասախոն տասավոլետիս կանդա, իրդապիր թավիս ամուղջ Tu sa konstitúciu sa samartlos gáčnia asetkoat unari, ro daupirispirdes chelis plebis nebas, ro ubrodke ar daupirispirdes chelis plebis nebas, arame darčes konstitúcii zerdguli. Da asetkoat šein arčunos tavisi moraluri sache, Ռոմելի հաղաց ասպեկչի ման դակարգաշ էլ է այդկված, բողոդ ռոյնդելի գարացխատել է այպիս գամը, մեկ անսակութրը բիտխած գավուսանդի, որի աթաս ոզդաս համիցլի սեկտեմրիս գարացխոտել է այդսած պարլոմենց Պրեզտենտիս իմպիչմենտ տանդակ աշիրեպի դա մեր ծակետ խոլի մակ, սա կոնստությությու սասամարդլոս ես կատաց խոտել է բարոմելից վերանայիր կրիտիկաս ու էր ուզլեպս. Դու ունդարով սա կոնստությու սասամարդլոմ աղատ գինոս դա ասետքա տավիսի իմիջի, ռոգործ կոնստություրիմ գադաց խոտելեպա, իմիս ծավովազերով շե աչերոս ամկանոնիս մոգմնդեպա, ռոմլիս շեսախեված մարդո չեն արգամոգ ուտքամս, դա մարդո կարտուլ սազոգադոյված արգամոգ ուտքամս, թավիսի նեգատի որի դամոգ իդեպուլեպա, Հոգորից արիս էութոս ադամենին սուպլովիսը դը դեմոկրատիլ ու ինստիտութեմիս օպիսի, ոդիրի, էգրեց ոդաբուլ է. Սադաց ապսոլոտ ուրատ դետալ ուրատ արի շեպասեպուլ է, ես կանոն պրոյեկտի ձալիան պունդամենտ Թանամը դեղովիս պիրեպիս գանցխադեպեպի շել էվ միչնը ուլուկնած ռոգոս կատ պոլիտիկ ուրի գանցխադեպեպի դա, ակետան գավոմ դինար է, հետքած սխադասխած շետեգ է բիտմարը, միակ լապարակի մակ, ծմինդած սամարդլ էբրել շեպասեպասը։ Սա կոնստիտությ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  Սարդաշորիս օրգանիսածիվիս պոլիտիկ ուրի օրգանովիս դա խեմզղանալ էպիս գանցխադեմ է բե։ Մագրամ, ռոգոր գայեք ծեղա իս, Վենեցիիս կոմիսի իս դա ոդիրի շեպասեմ է, թրում լեպիս պոլիտիկ ուրի շեպասեմ է բե, առար Այ ամաս խոլապերս ադեկվատորը չէ ապասև են, դա բողոս դա բողոս, իս մոսամարդլ է բիրոմ լեպ մացունդա մի իղոն, ես կատաց խոտել է բա տավիսի ռոգործ յուրիստիս իմիջ կաղտխլ դեպիան սխարոմ առապերիվ տկվա։ Ալբաց հարջել ստանդարդուլի եքնեմ բայս դասկունաբի եկսպերտուլի ոդիրիս դավենեցիս կոմիսիս դա մատշորիսիս պոլիտիկուրի շեպասև է բից, թուկի պոլիտիկուրի շեպասև է բի ունդարողոցնեմ բիտաքս էրոկավշիրիս պոլիտիկուր օրգանոյեպս, օրգանոյեպիս, պոլիտիկուրի օրգանոյեպիսը թանդեովիս պիրեպիս գանցխադեպեպս նիշնովովա։ Իմիտորով, չույն սարջել թան դակավշիրեպետ, այս ռասակորովոլի եմ նիշնովանի Եվրոկավշիրիս գանցխադեղ եմ, սաղս պունդամենտ որիմ տկիսը բուլեպիտի խասիատի, դեմ նիշնովովը, դա հատոմ, իմի տորով, թու շեն սամոզդա մետրամետ է մուղլի գակիսրեպս ու ալդե բուլեպաս, ռոգ էլապերի գակ էթո իմիս
რომ ევროკავშირში გაწევრიანდე, მათ შორის ევროკავშირში, და თუ ევროკავშირის ხელმძღვანელობა გეოვნება, რომ შენ რაც გააკეთე, ეს ხერგავს შენს გზას ევროკავშირის მიმართ, მაშინ გამოდის, რომ შენ მართლაც დაგირღვევია 78 მუხლი, იმიტომ რომ ნაცვლად იმისა, რომ ყველაფერი გაგეკეთებინა, რომ უზრუნველ გეყო საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში, შენ გააკეთე, მიიღე ისეთი კანონი, რომელმაც ასე თქვა ჩახერგა გზა ევროკავშირისკენ. აი ამ კონტექსში პოლიტიკურ განცხადებებსაც რასაკვირველია უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სანდრო, წარმატებები თქვენს პრეზიდენტის სარჩელი, ვინაიდან თქვენ ძალიან კარგად განმარტეთ რა უპირატესობა აქვს ამ შემთხვევაში და რა დამატებითი სიკეთის მოტანა შეუძლია, მითი მეტე 78 მუხლთან დაკავშირებით და პოლიტიკური პარტიებიც მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს, იმიტომ რომ ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოს ევროინტეგრაცია და როგორც ჩანს 78 მუხლი, რომელიც თავის დროს ქართულმა ოცნებამ თავად მიიღო, ახლა მათთვის ახთა ყველაზე დიდი თავის ტკივილი წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი იმედის დამფუძნებელ ირაკლი რუხაძეს აღარ ჩართავდნენ ამ კამპანიაში, როგორ არ უნდათ მათ ევროკავშირი და როგორ არის ეს მხოლოდ ახირება. სინამდვილეში ახირება არ არის, ეს არის ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი და ასეც იქნება აუცილებლად დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა ბატონ სანდროს და კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს კი მე ვიდრე დავემშვიდობები, უნდა შევახსენო რომ თავაზობ იმ ადამიანების სიას ქართული ოცნებიდან და საქართველოს პარლამენტიდან, რომლებმაც ჩვენს ევროპულ მომავალს გადაუსვეს წითელი ხაზი. კარგად ცანდებოდეთ. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 1 გიორგი ბარმენაშვილი. ნომერი 2 ია ბენაშვილი. ნომერი 3 ირაკლი დაჩიბერაია. ნომერი 4 რიმა ბერაძე. ნომერი 5 მაია ბიტაძე. ნომერი 6 ანზორ ბოლქვაძე. ნომერი 7 ელისო ბოლქვაძე. ნომერი 8 მაკა ბოჭორიშვილი. ნომერი 9 ელგუჯა გოცირიძე. ნომერი 10 ბექა დავითულიანი. ნომერი 11 ალექსანდრე დალაკიშვილი. ნომერი 12 ზაურ დარგალი. ნომერი 13 ისკო დასენი. ნომერი 14 ზაალ დუბლაძე.